რა ვიცი რა. მოკლედ. მე ვერ მივალ მე-15, მე ახლა ხობში მომცა ფაქსი ირაკლი. ხო. ასე გადამეუთხარ მე ვერ ვარ. მაშინ ისეთი კაცი, ვინც ზუსტად ისე მიუტანს, როგორც ვეუბნები და მე ვუთხარი, ეგეთი არის ის, ვინც მე მაგას მალატებს რა. სანამ ვიტყვი რა. ჩქიმდე. ჩქიმდე. მე რაც იქ მითხრა, ეს გადავეცი. რაც ამან მითხრა, ეს გადავეცი. ხო, ასე რომ ცოტა ისა მე ის არა ვარ და იცოდეს რომ მე შვილი მყავს ერთადერთი, მე მაგას პატივს. და არასდროს არ დაუვიწყებ მაგას, მაგრამ მე მაქვს მისია ცუდი. გასაგებია. მე შევხვდიო ჩემს პირველსო და იქიდან გამოვედიო ახლა, იქ რაღაც თათვირე მიდისო. ხო და ნუ საღამოს ჩამოვდივარ და ეგ უნდა იცოდესო რა. მოგებული გვაქვს ზუგდიდი, შენც იციო, ესე იგი უთulis. ხო. ხო? ხო? და მიშამ დათმო, ჩვენ არ ვაპირებთ მოგებულის დათმობას, ხვალიდან ვიწყებთ აქციებს. და არ გვინდა სიტუაცია დავძაბოთ ზუგდიდში. თუმცა თუ საჭირო იქნა დავძაბებთ. პოლიცია, პატრული ესენი ჩვენ ხელს არ შეგვიშლიან. დიახ. ბოლომდე ვაწვევით, არ გავჩერდებით. ყველა ფაქტებს გამოვიტანთ. ამიტომ პროცესებს თვითონ როგორც უნდა, როგორც მოისურვებს, ისე ჩამოშორდეს და თავს გადაირჩენ დაჭერისგანო, მაგრამ მერე აყოლებს, რომ ყველანაირი გარანტია პირადად მას ექნება ემისგან. გასაგებია, მაგრამ ეს არჩევნების გაყალბება, რა ვიცი, ხალხმაც იცის, რომ ასე ცუდ არჩევნები ცხოვრებაში არ ჩატარებულა, საქართველოს კი შეიძლება მსოფლიოში არ ჩატარებულა. მე? გასაგებია. ხო, როგორ? ხო. რაც შეეხება პირადად ჩვენს ურთიერთობებს, ხო? მე შენზე დიდი მადლობელი ვარ და ასეთი მადლობელი დავრჩები ყოველთვის და თუ რამე ცხოვრებაში წინ მიდის ცხოვრება, ვერ მეძნება, იცოდე რომ ყოველთვის ვიქნები შენს გვერდით და მაგის ოჯახის გვერდით. ეს იყო გამოტან? არა, აი ნაწერი რა, დავხევ. თუ გაქვს ბრუცელი? ვერ მექნება.